საღამო მშვიდობისა ძვირფასო ონლაინ მაყურებლებო, კვლავ 5.35 ოქროს ბურთის სტუდიიდან მოგესალმებით და დღეს ერთად გავუძღვებით 2857 ტირერს და გეტყვით, რომ დღევანდელი ჯეკპოტის სახარასაკურველია დღესაც გაზრდილია და შეადგენს 293,257 ლარს და გარდა ამისა ასევე მატულობს მეორე საპრიზო კატეგორიის თანხაც, რომელმაც 9000 ლარს გადააჭარბა და ახლა კი დროა მე ავამუშავოთ ჩვენი ლოტოტრონი, რათა გავათამაშოთ ეს სოლიდური თანხები. 3, 2 და 1. წარმატებები ყველას, ზუსტად ვიცი, რომ დღესაც ძალიან ბევრ თქვენგანს გავახერებ და გავაბედნიერებ და სანამ ჩამოვდება პირველი ბურთი, მე კვლავ მინდა შეგახსენოთ, რომ თქვენ აუცილებლად უნდა გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, რათა ყოველდღიურად ადევნოთ თვალი ჩვენს გათამაშებებს და ახლა კი ნახოთ, როგორ დავიწყებთ დღევანდელ კომბინაციას და გამოჩნდება თუ არა დღეს ოქროს ბურთი. მაშ ასე პირველი ბურთი გამოჩნდა, მოემართება ჩვენსკენ და ეს არის 33. იმედი მაქვს ეს რიცხვი არის შემოხაზული თქვენს ბილეთში და თქვენთვის იღბლიანად დაიწყო დღევანდელი გათამაშება. მაშ ასე მეორე ბურთიც გამოჩნდა, მოემართება ჩვენსკენ და ეს არის 29. 33 და 29. ვინც ჩვენი ერთგული მაყურებლები ხართ, იცით რომ მხოლოდ ორი რიცხვის დამხმარე შემთხვევაში თქვენ ხდებით მეხუთე საპრიზო კატეგორიის მოგებული, ამასობაში მესამე ბურთიც გამოჩნდა და ეს არის 30. 33, 29 და 30. მეოთხე ბურთის ჯერია. მაშ ასე დღევანდელი გათამაშების მეოთხე რიცხვი არის 17. გადავიმეორებ. 33, 29, 30 და 17. მაშ ასე ბოლო და გადამწყვეტი ციფრი არის 5. ხუთიანი დავასრულეთ დღევანდელი კომბინაცია. ახლა კი დროა მე კიდევ ერთხელ გადავიმეოროთ, თქვენ კი ყურადღებით გადავუწმეთ. დავიწყოთ. დღევანდელი გათამაშების პირველი რიცხვი არის 33, შემდეგ 29, 30, 17 და 5. ზუსტად ესე გამოიყურება დღევანდელი 2857 გათამაშების კომბინაცია. იმედი მაქვს ეს რიცხვები და ციფრები არის შემოხაზული თქვენს ბილეთში და თქვენთვის იღბლიანი აღმოჩნდა დღევანდელი ტირაჟი და მანამ სანამ გამოჩნდება დღევანდელი შედეგები ეკრანზე და სანამ გვეცოდინება რამდენ თქვენგანს გაუღიმა დღეს იღბალმა, მე კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ, რომ საქართველოს ეროვნული ლოტარეა თამაშობს ორ ჯეკპოტს. ერთი ჯეკპოტი თამაშდება, რა თქმა უნდა, ჩვენთან 5.35 ოქროს ბურთში და ჯეკპოტის თანხა შეადგენს 293,000 ლარზე მეტს და გარდა ამისა მეორე ჯეკპოტი თამაშდება ტირაჟიან ლოტო 6.42-ში, სადაც თამაშდება 800,000 ლარზე მეტი. ასე რომ იჩქარეთ, ეწვიეთ ჩვენ საიტს loto.gr, ამ მთელი საქართველოს მასშტაბით შეიძინეთ ჩვენი ბილეთები და ახლა კი ჩვენი შედეგების დროა. შედეგებიც ეკრანზეა, მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 690-ს. გათამაშდა მესამე, მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორია. მესამე საპრიზო კატეგორიაში ყავს ორი მოგებული და მოგება ბილეთზე არის 165 ლარი. ვლოცავთ ჩვენს მოგებულებს, ძალიან მიხარია, რომ დღესაც ჩვენთან ერთად იყავით. ეს არის 5.35 ოქროს ბურთი, აქ იგებს ის, ვინც თამაშობს და ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ და გისურვოთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის.